თავი 36. შეუდგნენ საქმეს ბეცალიელი, ოჰოლიაბი და ყველა გულბრძენი კაცი, რომელთაც მიანიჭა უფალმა სიბრძნე და გონიერება საწმიდარისთვის საჭირო საგნების გასაკეთებლად უფლის ბრძანებისამებ. მოუხმო მოსემ ბეცალიელს, ოჰოლიაბს და ყველა გულბრძენ კაცს, რომელსაც უფალმა ჩაუდო სიბრძნე გულში, ყველას, ვისაც გული ერჩოდა, შესდგომოდა საქმეს და ემუშავა. ჩაიბარეს მოსესგან მთელი შემოწირულობა, რაც კი მოტანილი ჰქონდათ ისრაელიანებს საწმიდრისათვის განკუთვნილი ჭურჭლის გასაკეთებლად და კვლავაც გულუხვად მიჰქონდათ მასთან ყოველდილას. მოვიდა ყველა ბრძენ კაცი, საწმიდარის ყოველგვარი საქმის მკეთებელი, თავთავისი საქმის მცოდნენი, ვის რისი გაკეთებაც შეეძლო. და ასე უთხრეს მოსეს, უფრო მეტი მოაქვს ხალხს, ვიდრე უფლისაგან ნაბრძანები საქმის გასაკეთებლად არის საჭირო. მაშინ ბრძანა მოსემ და გამოაცხადეს ბანაკში. ნურც მამაკაცი, ნურც დედაკაცი, ნუ ღარაფერს გაამზადებს საწმინდარისთვის შესაწირავად. შეწყვიტა ხალხმაც მოტანა. რაც კი შემოტანილი იყო, საკმარისი აღმოჩნდა მთელი საქმის გასაკეთებლად და ზედმეტადაც კი დარჩა. გააკეთა ყველა გულბრძენმა კაცმა, რაც სავანისთვის ჰქონდათ გასაკეთებელი. გრეხილი, სელის და ლურჯი, ძოწეული და ჭიაფერი ქსოვილის 10 ნაჭერი. ქერუბიმებიც ამოქარგეს ზედ. თითოული ნაჭრის სიგრძე 28 წრთა იყო და სიგანე თითოული ნაჭრისა 4 წრთა. ყველა ნაჭერი ერთი ზომისა იყო. ხუთი ნაჭერი ერთმანეთს გადააგერა. მეორე ხუთი ნაჭერიც ერთმანეთს გადააგერა. გაუკეთა ლურჯი კილოები ერთ ნაჭერს ბოლო გადანაკერის კიდეზე. ასევე გაუკეთა ნაჭერს უკანასკნელი გადანაკერის კიდეზე. 50 კილო გაუკეთა ერთ ნაჭერს და 50 კილო გაუკეთა მეორე ნაჭერს ბოლო გადანაკერის კიდეზე, ისე რომ კილოები ერთმანეთს მისადაგებოდა. გააკეთა 50 ოქროს კაუჭი და გადააბა ერთმანეთს ნაჭრები კაუჭებით, ისე რომ ერთი მთლიანი კარავი გამოვიდა. დაამზადა ნაჭერი თხისურისგან სავანის გადასაფარებლად. 12 ასეთი ნაჭერი დაამზადა. ერთი ნაჭრის სიგრძე 30 წრთა იყო. სიგანე ერთი ნაჭრისა 4 წრთა. ერთი ზომისა იყო დანარჩენი 12 ნაჭერი. ხუთი ნაჭერი ცალკე გადააბა ერთმანეთს. ხუთი ცალკე. გააკეთა 50 კილო ბოლო ნაჭრის კიდეზე. გადასაბმელთან და 50 კილო გააკეთა მეორე გადასაბმელი ნაჭრის კიდეზე. გააკეთა 50 სპილენძის კაუჭი გადასაფარებლის გადასაბმელად, რომ ერთი მთლიანი გამოსულიყო. გაუკეთა გადასაფარებელს გადასახურავი დათრიმლული ტყავებისგან და ზემოდან გადასახურავი თახაშის ტყავებისგან. სვეტებად ურთხელის ძელები გაუკეთა სავანეს. 10 წრთა იყო სელის სიგრძე. წრთანახევარი იყო თითეული ძელის სიგანე. ორ-ორი რიგი ჰქონდა თითოეულ ძელს, ერთმანეთს მისადაგებული. ასე გაუკეთა სავანის ყველა ძელს. გაუკეთა სავანის ძელები 20 ძელის სამხრეთით. 40 ვერცხლის ფეხი დაუყენა ქვეშ 20 ძელს. ორი ფეხი ერთი ძელის ქვეშ მისი ორი რიკისთვის და ორი ფეხი მეორე ძელის ქვეშ მისი ორი რიკისთვის. სავანის მეორე გვერდისთვის ჩრდილოეთის მხარეს გააკეთა 20 ძელი და 40 ვერცხლის ფეხი. ორი ფეხი ერთი ძელის ქვეშ, ორი ფეხი მეორე ძელის ქვეშ. სავანის უკანა მხარეს დასავლეთისკენ გააკეთა 6 ძელი. ორი ძელი გააკეთა სავანის კუთხეებისთვის უკანა მხარეს. შეერთებული იყო ქვემოდან და ზემოდან თითო რგოლი. ასე გააკეთა ორივესთვის ორსავე კუთხეში. იყო სულ 8 ძელი და 16 ვერცხლის ფეხი. ორ-ორი ფეხი თითო ძელის ქვეშ. გააკეთა ლარტყები ურთხელისგან. ხუთი სავანის ერთი გვერდის ძელებისათვის და ხუთი სავანის მეორე გვერდის ძელებისათვის. ხუთი სავანის უკანა მხარის ძელებისათვის დასავლეთით. გააკეთა შუათანა ლარტყი, რომელიც გასდევს ძელებს ერთი ბოლოდან მეორე ბოლომდე. ძელები ოქროთი მოჭედა, გოლები ოქროსგან გააკეთა. აგრეთვე ლარტყების ჩასადგმელები, ლარტყებიც ოქროთი მოჭედა. გააკეთა ჩამოსაფარებელი ლურჯი, ძოწეული და ჭიაფერი ქსოვილისგან და გრეხილი ბისონისგან. ზედ ქერუბიმები ამოქარგა. გაუკეთა მას ურთხელის 4 სვეტი ოქროს კაუჭებით და ოქროთი მოჭედა. ჩამოასხა მათთვის 4 ვერცხლის ფეხი. დამზადა მოხატული ფარდა სავანის შესასვლელისთვის ლურჯი, ძოწეული და ჭიაფერი ქსოვილისგან და გრეხილი ბისონისგან.
და ხუთი სვეტი კაუჭებით ურჩი. ოქროთი მოჭედა მათი თავები და სალტეები. გააკეთა სპილენძის ხუთი ფეხი.